მოგესალმებით ჩემო მეგობრებო თქვენი მყოფებით დაროს არხზე ვისაც არ გამოგიწერიათ დაროს არხი და სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული გამოიწერეთ რომ არ გამოგშეთ ყოველდღიური პროგნოზები ინფორმაციები პირდაპირი ჩართვები შეგახსენებთ რომ თუ გამოწერილი არ იქნებით უფრო სწორად თუ გამოწერილი არ გექნებათ დაროს არხი თქვენ არ გექნებათ წვდომა პირდაპირ ეთერში აი ჩეთიდან რომ დასვათ შეკითხვა ამისი საშუალება არ გექნებათ ამიტომ გამოიწერეთ დაროს არხი რომ მოგეცეთ აი ამისი საშუალება პირდაპირ ეთერში ტაროდან ინფორმაციის მიღების საშუალება რომ გქონდეთ დღეს გვირის მეორე დღეა სამშაბათი დღე ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის ვისაც დაინტერესდება სამშაბათი დღის პროგნოზი Taro Lataris principit mushaobs. Abav nakhod tkventvis ra informatsia aks dghevandeli dghistvis, samshabati dghistvis. Orakuls tkventvis ishleba orakuli. Dghevandeli dghis prognozi, ekspres pasukhi, tsalyan strafi pasukhi, nakhod aba zogadat, zogadat rogori ikneba ну, ай сами варианты ствис кашли. Вот и первый вариант ствис сукори икнеба самшабати дхе. Девандели дхе. Первый вариант ствис. Оракули гаишлеба сам вариантат. Первый вариант ствис самшабати дхе. Рукори икнеба. Оу, ძალიან бедняри, ძალიან карги. Ай нахет. Შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ პირველი ვარიანტი, ვინც ჩაუთქვით, ვინც ამოირჩა პირველი ვარიანტი. ეხლა ნახეთ რა ხდება. როცა მე ვამბობ დასკრინოთ და შეინახეთ, რას ნიშნავს ეს? ეს არა მარტო შენახვაა საჭირო, არამედ უნდა დააკვირდეთ ამ არგანს, უნდა დააკვირდეთ და რა ასოციაციას ბადებს თქვენში, აი ესა თუ ის არგანი. ესა თუ ის ინფორმაცია, რომელიც ამა თუ იმ არგანზია გამოსახული. და ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ თქვენი თავი აი იმ სიტუაციაში, გესმით? აი თქვენს თავზე წარმოიდგინეთ აი ეს ბედნიერება, აი ეს ყველაფერი და აი ჩაუღრმავდით, გესმით? აი ამაში აი ამ ინფორმაციაში წარმოიდგინეთ თქვენი თავი. აი ასე მუშაობს ესე იგი ტაროს პროგრამა. თითოეული ინფორმაცია არის პროგრამა. კარგით. და მას შეუძლია ადამიანის ცხოვრების დაპროგრამება, აი ისეთნაირად. არასოდეს არ ეცადოთ, რომ ნეგატიურად დააპროგრამოთ ადამიანის ცხოვრება, რადგანაც სამყაროს დაუწერელი კანონია ბუმერანგის პრინციპით, შეიძლება დაგებრუნდეთ უკან. ამიტომ არის ცუდი მაგიის ჩატარება, ამიტომ არის ცუდი ჯადოების ჩატარება. ზოგიერთი თხოულობს, მაგიას არ აკეთებთ, მეკითხებიან, მაგიას არ აკეთებთ, ზოგს უნდა შეყვარებულის დაბრუნება, ზოგს უნდა რის დაბრუნება, ზოგს უნდა რის დაბრუნება, ზოგს უნდა შურისძიება. ასე არ შეიძლება ჩემოკარგო. შურისძიებით ტკბობა, ეს არის ძალიან ცუდი თვისება. ყველაფერს ჯობია, რომ მიუტევოთ. მიუტევოთ, ამით თქვენ უფრო შემსუბუქდებით, იცით? მიტევებით, რომ აი, იცით რა არის? აი ღმერთს მიანდეთ მისი ბედი, მისი ცხოვრება და ღმერთმა იცის ყველაზე კარგად, როგორ გადაუხდის იმ ადამიანს სამაგიეროს. თქვენ ღმერთზე უპირატესი ხართ? ღმერთზე მეტი შესაძლებლობები გაქვთ? აი მასე დაუსვით თქვენს თავს შეკითხვა, თქვენ ღმერთზე მეტი შეგიძლიათ, ხო არა, ხო? ამიტომ ღმერთს მიანდეთ მისი საქმე და ესე თქვით, ღმერთმა შეუნდოს მორჩა, ღმერთს მიანდეთ მისი ბედი და იღბალი. და ღმერთმა იცის ძალიან კარგად, როგორც შეუნდოთ და რასაც ისავს. და თქვენ ხო განთავისუფდებით და განთავისუფდებით ჯურისძიებისგან და პლუს სიმსუბუქეს იგრძნობთ, იცით? სულიერად ამაღლდებით. ზოგჯერ ხდება ხოლმე, რომ
აი ვიღაცა რო ბოროტებას გაგვიკეთებს ხო? აი ჩვენც გვინდა რომ ორი იმდენი გავუკეთოთ და რა გამოდის ეს ეგ? ის ხო ცოდვაში იგდებს თავს და ჩვენ ორი იმდენ ცოდვაში ვიგდებთ თავს. ხომ გესმით? აი ესეთი რაღაცები უნდა გააცნობიეროთ და უნდა გახსოვდეთ. ესე იგი პირველი ვარიანტისთვის დღის პროგნოზი. Პირველი ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა. Пират уртиертоба сокор хედავს სამშაბათი დღის პროგნოზი пират уртиертоба сокор хედავს ლენორმანი ძალიან მოკლედ ვისაუბრებ იმიტომ რომ მიგრძელდება ხოლმე საუბარი და ხო აი пират уртиертоба მოვიდა ძალიან კარგი შეიძლება ის დაპაუზებული იყოს ეს уртиертоба ან და თქვენ რაღაც გიძნელდებოდეთ ამ პიროვნებასთან ამ პიროვნების წამოყვანა თქვენი ინტერესებზე, გესმით? Და აი აქ ამოვიდა აი ესეთი გასაღების მორგება თქვენებურად, თქვენი ინტერესების მიხედვით, აი ამ ურთიერთობაზე, თქვენი გაძლიერება და აგერ პიროვნებაც ამოვიდა ჩემო კარგო. აქაც შეგიძლიათ თითოეულ არკანს ჩაუღმავდეთ და ეჭით რა არის, აი წარმოიდგინოთ აი ეს ინფორმაცია თქვენს თავს, რომ თქვენ გასაღებს არგებთ ამ პიროვნებას, თქვენ ჯგუაზე მოყავთ, შემდეგ თქვენ ძლიერდებით აი ესე სიმბოლურად და ამ ურთიერთობას ეძლევა მტკიცე ნიადაგი და აგერ პიროვნებას, რომელიც ცოტა არ იყოს განზე იყურება. თქვენზეა დამოკიდებული მოკლედ, თქვენზეა დამოკიდებული როგორ შეძლებთ ამ პიროვნების თქვენკენ მთელი აი 180 გრადუსით შემოტრიალებას ამ ინფორმაციით თქვენზეა დამოკიდებული ამ პიროვნების შემოტრიალება. მაგის თქმა მინდა შეინახეთ, დასკრინეთ და ჩაუღმავდით ამ ინფორმაციას, მე უკვე განგიმარდეთ თითოეული არკანი რასაც ნიშნავს. Гарантиас ვერ ვიძლევი, რომ ყველაზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად აროს გაშლის დროს, როცა თქვენ თვითონ დასვათ შეკითხვებს და ინდივიდუალურად მიიღებთ ამ შეკითხვებზე პასუხებს. Შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. სამშაბათი დღისთვის. Როგორ გამოიყურება კარიერა, ბიზნესი, ფინანსები? Ეხლა აქ ესეთი სიტუაცია. აბა ვნახოთ კიდევ დამატებითი. კარიერა, ბიზნესში, ფინანსებში. ეხლა ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. ეს არის საჯარო გაშლა. სერიოზულად არ მიიღოთ, ამიტომაც გეუბნებით, ვინაიდან ეს არის საჯარო გაშლა. აქ ჩანს კარიერული საქმიანობის დასრულება და განახლებაც არის შესაძლებელი. განახლება, გლობალურად განახლებას საჭიროებს თქვენი საქმიანობა. გესმით? თქვენი ფინანსური საქმიანობა გლობალურად. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა ჩემო კარგო. ვიზიდას რეზონირდება, თქვენ თვითონ მიხვდებით ეს ინფორმაცია. თქვენ თვითონ მიხვდებით. სადაც არის საჭირო აი ესეთი განახლება საქმიანობის. შემდეგ ჯანმრთელობა. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. ლენორმანის საჯარო გაშლა სამშაბათი დღისთვის. ჯანმრთელობა, ჯანმრთელობის საკითხი. ფიქრი. აბა ვნახოთ, რაზე ფიქრობთ თქვენ და ემოციები. ფიქრი და ემოციები. რაზე ფიქრობთ თქვენ, რომ ავადმყოფობა როდის გავააგი, ბატონო? აბა ვნახოთ. ვნახოთ. ავადმყოფობა თქვენ გაშინებთ. თქვენ გაშინებთ, ჩემო კარგო, მაგრამ სამყაროს თანადგომაა თქვენთან. ურაფრის ნუ გეშინეთ, ღმერთი თქვენთან არის. ყველაფერი კარგად იქნება. ალაფერი კარგად იქნება. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა.
სოციუმში თქვენი ურთიერთობა, აბა ნახოთ საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა. საზოგადოებასთან ხალხის ადამიანების კომუნიკაცია, ადამიანებთან კომუნიკაცია თქვენი ნახოთ, აბა. როგორია? ხატა დღეს რაღაც ვერ ხართ ხასიათზე თქვენ. რაღაც განწყობა არ არის ხალხთან ურთიერთობის, ხო ესია? ო ხო რაღაც გაღიზიანებული ხარ თითქოს იმ ისეთი შეიძლება ამინდიც იყოს ისეთი მოქმედებდეს ეს ამინდი რაღაც აი უენერგიობას გრძნობთ რაღაცნაირად მაგრამ იცით რა უსაფუძვლოა ეს თქვენი უენერგიობა რამდენადაც ყველაფერი კარგად იქნება ნუ ნერვიულობთ ნუ ნერვიულობთ ნუ რაფერზე სამშაბათი დღის პროგნოზი და ბოლოს რას სიტუაციასაც გეგმავთ თქვენ დღევანდელ დღეს. ნახოთ აბა როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის ენორმანი როგორ ხედავს იმ სიტუაციას, რასაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს. მეგობრულად ჩაივლის ყველაფერი სავარაუდოდ, აბა ნახოთ მეორე არკანიც გადასარევად. გადასარევად მშვიდობიანად, ჰარმონიზირებული ურთიერთობა გექნება და ჰარმონიზირებულად ჩატარდება ჩაივლის აი ეს რაღაცა. ეს რაღაცა თქვენი ჩანაფიქრი დღევანდელ დღეს. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტი. დღის პროგნოზი, სამშაბათი, ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. სამშაბათი დღის პროგნოზი. სამშაბათი დღის პროგნოზი, ვინც ამოერჩიეთ მეორე ვარიანტი, რაღაცა პრობლემაა, რაღაცა ბარიერია. აბა ვნახოთ, პირად ურთიერთობას გულისხმობ, პირად ურთიერთობას. პირად ურთიერთობას, კარმული ურთიერთობა, კარმული ურთიერთობა, ეს არის განსაცდელი, გამოცდა თქვენთვის ეს ურთიერთობა ჩემო კარგო. გამოცდა, რომელიც პირიქით თქვენ შეგცენ სიბრძნეს და ჭკუა გონებას, რომ შემდეგ ძალიან ისეთი სწორი ნაბიჯები გადადგათ. აი მხოლოდ ამისი თქმა შემიძლია. და აი შეიძლება ითქვას, აი ეს ურთიერთობა, რომელიც ახლა არის, ხო, კარმული ურთიერთობა არის, ტკივილიანი ურთიერთობა და აი ამის მერე, ამ ურთიერთობის მერე, არ ვიცი მე ახლა თქვენ ახლა ამას დაამთავრებთ თუ რა იქნება, ეს ხომ საჯარო გაშლა. აი ამის მერე უკვე რაღაც ესეთი სიმშვიდე და ბედნიერება ჩანს თქვენ ცხოვრებაში. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, დღის პროგნოზი. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. შენივრად კარგად არის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. აი გადასარევი. შემოსავლიანი, კმაყოფილი ხართ. ნახეთ როგორი. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ. ეს როგორი რაღაცა იცი, რომ შემოდის და შემოდის ფინანსები და თქვენი კმაყოფილება, გამარჯვება, ერთგვარი წარმატება, კარიერული წარმატება. და აი ეს მინდა გაჩვენოთ, ეს ორი არკანი, ხო? კარიერული წარმატება თქვენთან მიმართებაში, აი ვიტყვენ თქვენია, თქვენია ეს კარიერა, გესმით? აი ესეთი ერთგული და კარგი, კარგად ხართ შეთავსებული, მოკლედ მაგის თქმამია, კარგად ხართ შეთავსებული თქვენს საქმიანობასთან. აი როგორც ეს ცუგა არის დამეგობრებული, ცუგა საერთოდ ზოგადად, ხო, ეს ოთხფეხა ადამიანის მეგობარია, ხო? აი ისე გრძნობთ თქვენ თავს, აი ესე კარგად, კომფორტულად თქვენს საქმიანობაში. კიდევ შეგახსენებთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა, ვიღაცაზე რეზონირდება და ვიღაცაზე არა. ბევრზე რეზონირდება და ბევრზე არა. ვიზედაც რეზონირდება, აი მისთვის არის ეს ინფორმაცია. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მას ნახველი ნახავს. აი ესე რო ჩაწერთ. სამშაბათი დღის პროგნოზი, ხო? ამოაგდებს ამ ვიდეოს. რამდენიმეს ამოაგდებს სამშაბათი დღისთვის, იქნება რამდენიმე ჩაწერილი. რომელსაც აირჩევთ, აი ეს არის თქვენი.
თუმცა იქაც შეიძლება იყოს სტომილება, რა თქმა უნდა. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად აროს გაშლის დროს. Შემდეგ, ჯანმრთელობა. Როგორ ხედავს სამშაბათი დღის ჯანმრთელობას თქვენთვის? ჯანმრთელობაზე გაქვთ საუბარი. Თქვენს პრობლემაზე გაქვთ საუბარი. Მაგრამ ეს მღელვარე საუბარი საფუძველს მოკლებულია. ყველაფერი კარგად იქნება. Შემდეგ. Სოციუმში თქვენი ურთიერთობა, კომუნიკაბელურობა, საზოგადოებასთან, ადამიანებთან. Როგორ ხედავ სამშაბათ დღეს? Aha. Aha. Ხო, რაღაცას გაიგებთ თქვენ სოციუმიდან, რაღაცა ახალ ამბავს. Სავარაუდოდ აქ მამაკაცია მოვიდა, რაღაც პერსონა, პერსონა. Შეიძლება ეს პირადი ურთიერთობა იყოს, ან შეიძლება ზოგადად მამაკაცი, რაღაც პარტნიორი, ან რაღაც ყოველ შემთხვევაში მამაკაცი. Და აი ეს გაგაძლიერებთ თქვენ ეს ინფორმაცია. Მამაკაცი ინფორმაცია. Შემდეგ სიტუაცია, რაც გაქვთ ჩაფიქრებული დღევანდელ დღეს. Ნახოთ აბა როგორ წარიმართება ეს სიტუაცია დღევანდელ დღეს, როგორ წარიმართება, რასაც გეკმავთ თქვენ დღევანდელ დღეს, სამშაბათ დღეს. როგორც ხედავთ, რა კარტები წამოდის თქვენს თვალწინ, იმას ვიღებ. Монтажის გარეშე მიმდინარეობს აი ეს საჯარო გაშლა. Да, ესე აითვირთება. Ესე იგი, სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს. სიტუაცია არის ასეთი, რომელსაც ღელავთ თქვენ და ფიქრობთ, როგორ იქნება, ნეტა როგორ იქნება, ნეტა ასე თუ იქნება, ნეტა ისე თუ იქნება. Аба ვნახოთ, როგორ იქნება, როგორ წარიმართება ეს სიტუაცია თქვენთვის. Როგორ წარიმართება? თქვენკენ არის, თქვენ ხართ ძლიერი. Თქვენკენ არის გამარჯვება თუ როგორ გითხრათ, აი უპირატესობა აი ამ სიტუაციაში. აი ნახეთ. Თქვენკენ არის და სიხარული ჩანს თქვენი, ძალიან დიდი სიხარული, კმაყოფილება. ესეც აი ამ სიტუაციის ინფორმაცია. ხო, დავასრულეთ მეორე ვარიანტით და დაგვრჩა ერთი ვარიანტი, მესამე ვარიანტი დაგვრჩა. Და ნახოთ აბა მესამე ვარიანტის პროგნოზი როგორი იქნება სამშაბათი დღისთვის. Მესამე ვარიანტის პროგნოზი: პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა ჩანს ასე, ძალიან კარგად, ძალიან ბედნიერად. თუმცა რაღაც ვიღებ მეც. აი ნახეთ, ორივე არკანი რაღაც სასწაული ბედნიერია. ნახეთ, მესამე ვარიანტის შეხედეთ. დასკრინეთ, შეინახეთ და არა მარტო შეინახოთ, ჩაუღრმავდით ამ თითოეული არკანის ინფორმაციას, რა ასოციაციას ბადებს თქვენში. წარმოიდგინეთ თქვენი თავი აი ამ ინფორმაციაში, ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ, რა სიტუაციასთანაც გინდათ რომ ასოცირდებოდეს აი ეს ყველაფერი და აი ამ სიტუაციაში წარმოიდგინეთ თქვენი თავი. აი ასე ბედნიერად, აი ასე გასხივოსნებული, აი ეს გზაც რომელსაც მიყავხართ თქვენ ამ ბედნიერებამდე, ყველაფერი ეს წარმოიდგინეთ ძალიან ძვირმანებში, ვიზუალიზაციის პრინციპით. ვიზუალიზაცია ეს იგივე წარმოდგენა, წარმოდგენები. ზოგჯერ წარმოდგენა, აი ეს ვიზუალიზაცია, ჩვენი ფიქრები ზოგადად მატერიალიზდება. აცხადდება ხოლმე, ხშირად ხდება ასეთი რაღაცაც. ამიტომ რა თქმა უნდა, უნდა იყოს რეალური, რეალობასთან ახლოს უნდა იყოს. ორი ახლა აბსურდი თუ ჩავიფიქრეთ, აბსურდზე თუ ვიფიქრეთ და ვიზუალიზაცია თუ მოგახდინე, რომ კოსმოსში გავფრინდე მეთქი, აი კოსმოსში როგორ დავფრინო, ეს ხო არ არსებულია, ხო? ამიტომ ისეთი რაღაცა უნდა წარმოიდგინოთ და ისეთ რამეში უნდა მოახდინოთ თქვენი ვიზუალიზაცია, რომელიც არის თქვენთან ახლოს, რეალურად. და რაც რეალურად შესაძლებელია. რაც ახლოს არის თქვენთან. ესე იგი მეორე: კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, რომელიც ითხოვს თქვენგან დიპლომატიას, სიბრძნეს და სიფრთხილეს.
ფიქრს დაფიქრდით, მეტი ფიქრია საჭირო თქვენს კარიერა ბიზნესში და ფინანსებში. Შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა. Ah, თუ ჯანმრთელობა ჯანმრთელობის დროა. ხო, ჯანმრთელობა. Აბა ვნახოთ თქვენი ჯანმრთელობა. Როგორ ხედავს ორაკული თქვენს ჯანმრთელობას დღევანდელი დღის გადასახედიდან? Როგორ ხედავს? Კარგად. Თქვენი კმაყოფილება. Თქვენ უვლით თქვენ თავს, აქცევთ ყურადღებას. Ხართ ვეგეტარიანელი, დიდად არ გიზიდავთ ეს ცხოველურ გვამური საკვები. Რომელიც ამლავს ადამიანის ორგანიზმს მსუბუქად იკვებებით. Ეს არის კულტურა. Კვება, კვებაზე არის ნათქვამი არის მითხარი, რას რითი იკვებები და გეტყვი ხარ შენო რაღაც აი ამ დაკვარი. Ან და კიდევ მაგიც არის, მითხარი ვინ არის შენი მეგობარი და გეტყვი ვინ ხარ შენო. Მაგრამ აი საკვებზედაც მართლა კარგად არის მორგებული ეს. მითხარი, რა სჭამ, რითი იკვებები და გეტყვი ვინ ხარ შენ და რა ხარ შენ. და ამიტომ ეს არ გახსოვთ, ეს არ დაგავიწყდეთ, შემოკარგო ესეთი რაღაცა. არ დაგავიწყდეთ, რომ ესეთი რაღაცაც არსებობს, რომელიც განსაზღვრავს თქვენს პიროვნულობას, რას რითი იკვებები და რა სჭამთ. ხო. Შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ადამიანებთან თქვენი ურთიერთობა, კომუნიკაცია. კომუნიკაცია. Ეს ზოგადად პოზიტიური არგანია, ნახოთ აბა. Ადამიანებთან ურთიერთობა. ადამიანებთან ურთიერთობა რატომ გიძნელდებათ? Რატომ გიძნელდებათ? Უნდა გაითვალისწინოთ რაღაც. Დიპლომატია გაკლიათ თქვენ. ეს გამოჩნდა თქვენი კარიერაშიც გამოჩნდა. კი. Дипломатия гаклият. Адамიანებთან ურთიერთობა დაარეგულირეთ. Გისმით? Რაღაცნაირად თქვენს თავს უთხარით, რომ აი ასე კი რა, აი ასე უნდა მოიქცე. Თუ თქვენ ამისი ცოდნა არ გაგაჩნიათ, მაშინ უნდა გაიაროთ ფსიქოლოგთან კურსები, რომ თქვენ ისწავლოთ, როგორ ხდება ადამიანებთან ურთიერთობა. Შეიძლება ითქვას, ადამიანებთან ურთიერთობა და ეს კომუნიკაცია თქვენ გიშლით ხელს. წარმატებაში, ცხოვრებაში, პარტნიორთან ურთიერთობაში. ურთიერთობის ცოდნას თქვენ ვერ ფლობთ. ადამიანებთან ურთიერთობის ნიჭი თქვენ არ გაქვთ. ანდა ძალიან დაბალი გაქვთ. და ეს თქვენ გაწვალებთ, ეს თქვენ პრობლემებს მოგიტანთ და ისევ თქვენთვის ვამბობ, რომ მიაქციოთ ამას ყურადღება. Და ბოლოს სიტუაცია, რა სიტუაციასაც გეგმავთ თქვენ დღევანდელ დღეს. Როგორ წარიმართება ესა თუ ის სიტუაცია, ნახოთ აბა. ესა თუ ის სიტუაცია, კარმული, კარმული ურთიერთობა, კარმული სიტუაცია, გაფრთხილება, გამაფრთხილებელი, ცოტა მძიმეც, ცოტა მძიმეც, რაღაცა იგივე. Арканები ამოდის, მესამე ვარიანტი, გამაფრთხილებელი ორი არკანი ამოვიდა თქვენთვის, ვინც დღევანდელ დღეს რაღაცას გეგმავთ. ეს ვიღაცას ენიშნება, ვიღაცას არა, ვიღაცისთვის აბსურდი იქნება, მაგრამ ვისაც ეს ენიშნება, იმათმა გაითვალისწინონ ეს დღევანდელი დღის გამაფრთხილებელი ორი არკანი. ვნახოთ აბა, როგორ განვითარდება იქ პროცესი. თქვენ სავარაუდოდ ეს ქალბატონს ეხება. Ან შეიძლება მამაკაცისთვის იყოს ეს ურთიერთობა, კიდევ მეორე მნიშვნელობაც არის, რომელიც ამთავრებს ქალბატონთან კავშირს, ქალბატონთან ამთავრებს ურთიერთობას. Რაღაც აი ესეთი სიტუაცია შეიძლება მამაკაცისთვის იყოს ეს. არ მინდა ხელ გაჩვენოთ და დაგაპროგრამოთ. Მოკლედ, აი ეს მესამე ვარიანტისთვის რაღაცა დღევანდელი სიტუაცია არის ძალიან საფრთხილო. ყველაზე არ რეზონირდება, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. თქვენ თვითონ მიხვდებით. თქვენ თვითონ მიხვდებით, არ დაიპროგრამოთ თავი ამ ინფორმაციით, რამდენადაც ეს არის საჯარო და ჩათვალეთ, როგორც აი გავერთეთ რა, აი ისეთნაირად მიუდექით, ხო? როგორც გავერთეთ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველებს,
შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 383 599 577 383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში და თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი. Თქვენ დასვათ შეკითხვებს და ტაროდან მიიღებთ ინფორმაციას აი ამ შეკითხვებზე. Ასე რომ შემოკარგებოთ, დღევანდელია ეს დღის პროგნოზი ასეთი იყო. Აი ასეთ ჯანმრთელ, ასეთ წარმატებულ, აი ასეთ აი ესეთი მტკიცე დღეს გისურვებთ სამშაბათ დღეს. ნახეთ როგორი მუხა გიყურებთ. Თუ გინდათ მოდით სხვა არკანი დავდოთ. Აი თუნდაც აი ეს რომელიც ფუძე მშვიდობიანი. Ფუძე რომელიც ასოცირდება თითქმის ყველაფერთან. Ძლიერი კარიერა, ძლიერი ოჯახი, წარმატებული ოჯახი და ასე შემდეგ. Აი ასეთი ინფორმაციით დაგემშვიდობებით. Გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ბოლოს, ისა ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.